პარლამენტში მთავრობის შემადგენლობის კანდიდატებთან ნაციონალური მოძრაობის წევრების შეხვედრა იწყება. Ამ დროისთვის მომავალი მინისტრობის კანდიდატები, მათ შორის გიორგი გახარიას უკვე იმყოფებიან საკანონმდებლო ორგანოში. Რა კითხვები აქვთ ოპოზიციონერ დეპუტატებს მინისტრობის კანდიდატებთან და გაკეთდა თუ არა წინასწარი შეფასებები თავად კანდიდატების მხრიდან. ნათია გოგოლაშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ნათია, მოგესალმები და გისმენ. სულ რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხდომა. მინისტრობის კანდიდატები უკვე საკანონმდებლო ორგანოში იმყოფებიან, ისინი რამდენიმე წუთის წინ შემოვიდნენ პარლამენტში, თუმცა ყველა მათგანმა უკომენტაროდ დატოვა ჟურნალისტები. თავარი კითხვა ჩვენ გიორგი გახარიას მისამართით ჰქონდა, როგორც მაყურებელმა იცის, უკვე 2 თვე ნახევარია საზოგადოების ერთი ნაწილი სწორედ გიორგი გახარიას პოლიტიკურ პასუხისმგებლობის საკითხს აყენებს 20 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით. საზოგადოების ნაწილი მოითხოვდა, რომ შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობა დაეტოვებინა გიორგი გახარიას, თუმცა ამის ნაცვლად მმართველმა გუნდმა გადაწყვიტა, რომ გიორგი გახარია დაეწინაურებინა და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად წარუდგინა საზოგადოებას. სწორედ ეს კითხვა დაუსვით Maestrom გიორგი გახარიას, რამდენად სწორად მიაჩნია მას ის, რომ დღეს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატია და იღებს თუ არა პასუხისმგებლობას 20 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით, თუმცა როგორც უკვე გითხარით, მან მედიასთან კომენტარი არ გააკეთა, მცირე კომენტარი შემოიფარგლა მხოლოდ და გითხრა, რომ კომენტარს ხდომის დასრულების შემდეგ გააკეთებს. მეგობრებო, გადაწყვეტილება, რომ თქვენ დაინიშნეთ პრემიერ-მინისტრად. მაშინ, როდესაც საზოგადოების დიდი ნაწილი ითხოვდა თქვენს გადაყენებას შინაგან საქმეთა მინისტრობის პოსტიდან. ბატონ გიორგი, შეგიძლიათ კომენტარი გააკეთოთ? დავასრულებ და შემდეგ რა თქმა უნდა გავაკეთებ. Ამდენად ადეკვატურია გადაწყვეტილება, როდესაც 20 ივნისის მოვლენების შემდეგ ინიშნება გიორგი გახარია პრემიერად. დღეს ჩვენ კიდევ ერთხელ შევახსენებთ გიორგი გახარიას საზოგადოების მრისხანებას. ასეთია ნაციონალური მოძრაობის წევრთა შეფასებები, მათ დაამთავრეს ბოიკოტი, მოგეხსენებათ საკომიტეტო მოსმენებს, როგორც ნაციონალური მოძრაობის, ასევე ევროპული საქართველოს წევრები არ დასწრებიან და ისინი ბოიკოტის რეჟიმში იმყოფებოდნენ დღემდე, თუმცა მათ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ბოიკოტი შეწყდეს ნაციონალურ მოძრაობაში, აცხადებენ, რომ ამისკენ მათმა მხარდამჭერებმა და ამომრჩევლებმა უბიძგეს, რადგან ისინი ითხოვენ, რომ დეპუტატების მხრიდან დაისვას მწვავე კითხვები, როგორც გიორგი გახარიას, ასევე მინისტრობის სხვა კანდიდატების მისამართით. დღეს სიმბოლურად დეპუტატთა ნაწილი თვალის სახუავებით მოვიდნენ აქ, სადაც აწერია, რომ საქართველოს 20% არის ოკუპირებული, ამით ისინი ერთგვარ აქცია პერფორმანსაც ატარებენ და ისინი მინისტრობის კანდიდატებს 20 ივნისის ღამის მოვლენებს კიდევ ერთხელ ახსენებენ. როგორც აქამდე უკვე ითქვა არაერთხელ, დღეს ყველაზე მეტი კითხვა სავარაუდოდ სწორედ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის გიორგი გახარიას მისამართით დაისმევა ნაციონალური მოძრაობის წევრი დეპუტატების მხრიდან და კითხვები ძირითადად 20 ივნისის მოვლენებს შეეხება, ასევე ნაციონალური მოძრაობის წევრები აცხადებენ, რომ ბიძინა ივანიშვილმა საზოგადოებას სიახლე ვერ შესთავაზა, რადგან მინისტრთა კაბინეტში ფაქტობრივად არ არის ცვლილებები და მათ წარმოდგენილ მინისტრობის კანდიდატებთან კითხვები ძირითადად არ აქვთ. საზოგადოებრივი პროტესტის მიუხედავად გახარია, რომლის გადადგომასაც უკვე მრავალი თვეა ითხოვს ჩვენი მოქალაქეები, ინიშნება ქვეყანაში პრემიერ-მინისტრად. როდესაც ჩვენ გადავწყვიტეთ ბოიკოტი, მოგმართა ძალიან ბევრმა მოქალაქემ, რომელმაც ვთხოვა, რომ მათ ნაცვლად გამოგვეყენებინა დღევანდელი შესაძლებლობა და გიორგი გახარიასთვის შეგვეხსენებინა, რატომ არ მიიღებს მას არასდროს ჩვენი ქვეყანა პრემიერ-მინისტრად, რომ ის იქნება მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის და ბიძინა ივანიშვილის მიერ საქართველოს პარლამენტში მართული უმრავლესობის პრემიერ-მინისტრი. მთავრობის მიზანი არის ხელისუფლების უზურპაციის საბოლოოდ ასე ვთქვათ დაკანონება. გვეხება შეკითხვა, რატომ არის ამნაირი მთავრობა, ეს გვარები, ეს სახელები, რატომ არ გაუშვა ივანიშვილმა? ივანიშვილთან გვექნება საუბარი და ხალხთან, თორემ ესენი არიან ივანიშვილის მარიონეტები და ბუნებრივია, რომ მთავრობას ასე უნდა კითხოს, საბოლოოდ მაინც პასუხისმგებლობით ივანიშვილისგან.
მაშას სულ რამდენიმე წუთში დაიწყება ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხდომა. დეპუტატები უკვე ხდომათა დარბაზში იმყოფებიან, ministrobis კანდიდატები კი საკანონმდებლო ორგანოში. ზუსტად 12 საათზე უნდა დაწყებულიყო ხდომა, თუმცა სავარაუდოდ რამდენიმე წუთის დაგვიანებით დაიწყება. უკვე დღის 4 საათზე კი ფრაქცია ევროპული საქართველოს წევრები შეხვდებიან ministrobis კანდიდატებს და ასევე როგორც ისინი აცხადებენ, მათაც საკმაოდ ბევრი მწვავე კითხვა აქვთ ministrobis კანდიდატების მისამართით. მათ ხდომასაც დაესწრება პრემიერ-მინისტრი, ministrobis კანდიდატი გიორგი გახარია. ეს სწორედ ფრაქციის წევრთა მოთხოვნა იყო, რადგან მოგეხსენებათ, რომ საკომიტეტო მოსმენის დღის წესრიგს განსაზღვრავს საპარლამენტო უმრავლესობა. საკომიტეტო მოსმენებზე კი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი არ ესწრებოდა მოსმენებს. ეს უმრავლესობის დღის წესრიგით იყო გათვალისწინებული, თუმცა ფრაქციის წევრთა მოთხოვნაა, რომ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი დაესწროს მათ მოსმენებს. სწორედ ამიტომ დაასრულეს ამ მიზეზით ბოიკოტი, რომ როგორც თავად აცხადებენ ისინი, საზოგადოების მხრიდან წამოსული კითხვები თავად დეპუტატებმა ხდომათა დარბაზში გააჟღერონ და ყველა მწვავე კითხვა დაუსვან როგორც გიორგი გახარიას, ასევე ministrobis სხვა კანდიდატებსაც. ეს ნათია გოგოლაშვილი იყო. მადლობა ნათიას. მე კი შევახსენებ მაყურებელს, რომ მათ ექნებათ შესაძლებლობა ფრაქციების ფორმატში ministrobis კანდიდატებთან შეხვედრები პირდაპირ ეთერში იხილონ Maestro-ს საშუალებით.